შაბათს. იმ ოთახში შედით და წნევის წამალი მიდევს იქ. კარადაში სად? მე თუ კარადაშია ხო, კარადაში იქნება აბა. მიდი ნახე. წნევის წამალი არ არის, აქ მარტო შამპანურია და. რა? ეგ არის წნევის წამალი, მაგას დავლევთ აქ ცოტა აგვიწევს წნევა და მერე ვაიმე გაჩერდი რა. ყველა ჩანთა აქ არის და მანდ არის საჩუქრები ყველა. აა, ყველა საჩუქარი აქ არის? ამაში. ყველა მანდ არის. ამაშია ყველა საჩუქარი? ხო, რა იყო? ყველა აქ არის. კაი ბიჭო, იქნება პირდაპირ 100 დოლარიანებს გვირიგებთ ამაში რა. კაი, ეგეთ ის ჩვენ მეზობელს ის ტესლა რო გაუტეხეს, ის ახალი ტესლა. თემურაზ ბიჭო. ო, გუშინ ღამე გაუტეხეს, დილით გატეხილი დახვდა, შენ ძმობას მისავარ. კაი, ნო, აბა რა ეგონა? ე ტესლათი რომ მოვიდა უბანში და დაიწყო მარიაჟობა, რა ეგონა, აბა სიგარეტის ბული არა მაგ ეხლა და გავიდა და ტესლათი მოვიდა ბიჭი, ნო. ვა, შენ შემოგევლე რა ვახარ. შენ გენაცო მაგარი კაცი ხარ. ხო, ხან მაგრა ტოპ. არა, რა იყო? კაი, მომეცი შია, ბიჭო, ხაშლება მინდოდა და კაი, გითხარი უბრალოდ რაღაცა მეორე დადექი, დავიკიჭ ეს პური მიაყოლე, დადე თეფშზე იყოს უბრალოდ ეს ეს შემიჭირი მიაგერე ეს ხო არ გინდა ცოტა შემაწუხე ბიჭო, რა იყო? აბა მან გამიყენე. კარგი ბიჭო. მაგდენი ყურადღების შემოვაქცე მე რაღა ვჭამო მერე. კარგი, თქვენი ასაკი მითხარით რა და ჩემი ასაკი გავაფორმებ ბარემ. 65. და რა გაწუხებთ ზუსტად მითხარით? ქალი მინდა. ნახე რა კაია. ვაი დედა. აჰა. აი ეს ჩემგან. რა არ მოიცე მომწონს? მაისური რო არ ჩამოგეტანა ეხლა საზღვარგარეთ და აი ამ სისულელე მაისურს აქ ვერ ვიყიდი რო ჩამომითრიე? რა დღეში ხართ კაცო თქვენ ვერ გავიგე მაშინ რა უნდა ჩამომეთრია აქ ისეთი აქ რო არ არის. ევრო გენაცვალე რა ევრო რა ევრო. ტყემალი იქნება მან სადღაც. ტყემალი რა თქმა უნდა. ბიჭო, მიყვარს მოხარშულ ხორცთან ტყემალი. მოხარშული ხორცი ხაშლამაზი ამბ. შაბათს ახალი შაბათის შოუ TV პირველზე. სიახლე გვირილაში გაატარე მეგობარი ბარათი და მიიღე ორმაგი სარგებელი, უფრო იაფი ფასები ნებისმიერ შენაძენზე და 5% მეგობარ ბარათზე. გადაცემის პარტნიორია სუპერმარკეტების ქსელი გვირილა.